უკრაინის დედაქალაქი წუხელა ერთ-ერთი უმძიმესი კომბინირებული იერიშის სამიზნე გახდა. რუსულმა არმიამ კიევსა და მის შემოგარენს ერთდროულად რამდენიმე მიმართულებიდან დაარტყა. ოფიციალური მონაცემებით მოსკოვმა 68 რაკეტა და 350-ზე მეტი მოიერიშე დრონი გამოიყენა. კიევსა და კიევის ოლქში საერთო ჯამში 18 დაღუპული და 60-ზე მეტი დაჭრილია, მათ შორის 5 ბავშვია. ნანგრევების ქვეშ შესაძლოა კიდევ იმყოფებოდნენ ადამიანები. გრევა და დაზიანება ქალაქის 4 რაიონში, ყველაზე მეტად პოდილსკის რაიონი დაძრაილდა. იერიში განხორციელდა საცხოვრებელ მრავალსართულიან სახლებზე დარნიცკის რაიონშიც. თავდასხმის შედეგების ლიკვიდაციას ვახდენთ ობოლონისა და გოლოსეევის რაიონებშიც. ძიმე ვითარებაა კიევის ოლქის ქალაქ ვიშნევეშიც, სადაც წუხანდელ იერიშებს ნგრევა და ხანძარი მოყვა. შედეგად 600-მდე ადამიანის ევაკუაცია გახდა საჭირო, რადგან დარტყმის ადგილზე ჩამოვარდნილი რაკეტებისა და საბრძოლო მასალის ნარჩენების გამო ტერიტორიაზე საათების განმავლობაში მიმდინარეობდა აფეთქებები. საოლქო ადმინისტრაციის ცნობით ფაქტობრივად მთლიანად განადგურდა 5 ქუჩა. დაზიანებულია ათეულობით საცხოვრებელი კორპუსი, კერძო სახლი, ადმინისტრაციული და სავაჭრო ობიექტები. აფეთქებების და ძლიერი ხანძრის გამო ქალაქში ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი 5-ჯერ გაუარესდა. ხელისუფლება მოსახლეობას მოუწოდებს არ გააღონ ფანჯრები და მოერიდონ ქუჩაში გასვლას. წუხანდელი თავდასხმისას უკრაინის საჰაერო თავდაცვამ სამიზნეების უმეტესობა გაანადგურა, თუმცა ბალისტიკურმა რაკეტებმა, რომელთა განაიტრალებაც უკრაინას სისტემების სიმცირის გამო უჭირს, საცხოვრებელ უბნებში კატასტროფული ნგრევა გამოიწვია. სწორედ ამიტომ თურქეთში ანკარას ნატოს სამიტზე გამგზავრებამდე ვოლოდიმირ ზელენსკიმ მოკავშირეებს მოუწოდა უკრაინის ცის დასაცავად საჭირო გადაწყვეტილებები მიიღონ. სანამ პატრიოტის რაკეტები ჩვენი მოკავშირეების საწყობებში ინახება, რუსეთი მხოლოდ წახალისებას იღებს, რომ გააგრძელოს საცხოვრებელი კორპუსების განადგურება. კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ მსოფლიომ, პირველ რიგში კი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა ანკარის ნატოს სამიტიდან გამოიტანონ ძლიერი გადაწყვეტილებები ჩვენი საჰაერო თავდაცვის მხარდასაჭერად. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპას აქვს საკმარისი ძალა, რომ ეს ტერორი შეაჩერონ. უკრაინის საგანგებო სიტუაციების სამსახური სამაშველო ოპერაციას ამ დრომდე აგრძელებს. კიევში კი 7 ივლისი გლოვის დღედ გამოცხადდა.